Κωνσταντίνο. Πού? Ασία. Πού Ασία. Δεν τα έκανε για την Ελληνική, του Λιτουάνα, που είχε σαν τρίτο και χτεμπά, που άρμια του εξαφανίσει, τα γάρε τα λεφτά, πάντα σου πει, Σάσο, γιατί του έσαι σωστά και σαν παρεσία. Γάρε τα λεφτά, το γάρε τα λεφτά, δεν ξέρει τι σου τσιά, το τσετάρι δεν τη σαν πιέρε κάθε τελευταία, που έπει τα λεφτά, αλλά δεν τα λεφτά. Άισε, του χέιγε το πράγμα, του ατσούβι, του πάρ, και είπε στα τσεκοντά που μιλάνε, ήταν που κάνετε σπίτι, αλλά σαν Им режисурма, пирда би учо да окојама с политикури. Ара, ес арес серија, кахма уребуни политикури в Белобелис, а ти се сари Мартин Румен, и ару, а ес арес упе цалцака шепа сега, ес пирми гамуа, тај ве хуце сапрагети салце гава, чуе тукрет ба сашуале бол набот, ару ес режисуре им дена, тај роди са згаепа, га са деба тиквару, ака арафе ес ару паракуара, ес арес гелуба, та амкац избеди, Европаши арен да интересен. Сад гака, ес ару цалцака, ისე ამას გაუწევენ ანგარ ეს დაწონებული ვარ ახაც მაგრიცა პოლიტიკური რა თქმა უნდა თვითონ ზვიადის ფაქტი ვაკუე კაფეზე საჩეიძო გაიცნო ეს არის შედის არიამენ წერტილი GGE შემდეგ როდესაც ეს გამოვა ჩამოყევით ქვემოთ ესე თქვა მარცხენა მხარეს ქვემოთ იქნება დასკვნითი დოკუმენტი და პირდაპირ შეგიძლიათ ჩამოყევით აი ახლა ბატონი დაუჭამდა და მე გასაგონად მინდა თქვა. ეხლა ის არის ზვიად განსახლებული საუბარი ვიცით რომ ის იყო პრეზიდენტი. ხმახტის ახმაერისა ეს ერთობლივად იყო მაშინ განსხვავებული. ხო ეხლა ისე არ არის რომ პრეზიდენტები არიან, რომელიც ეს ლაპარაკებს და ხალხს უნდა მეორე. ჩამოვიდა პრეზიდენტი, იმიტომ რომ ეს ხალხს უნდა. დაც აი ეს არის ის პრეზიდენტი, რომელიც ხალხის ნებას გვერდზე გადაუდგებოდა და გაიქცეოდა. ხალხი მოითხოვდა თავისთანაც მიტინგები ხალხო. მრავალასაციანი მიტინგები. მე მახსოვს, იმ ყველა მიტინგზე ხალხი და ვაკვირდებოდი რა ხდებოდა ჩვენ ქვეყანაში. დაგდებდნენ ვითხამდე თოფებს გესროდნენ, აქვე აღარ არის საკვლები, ვინ ვინ ეგორჩევა, აქ საკვლები არ არის. ხო და როდესაც ასეთი მიტინგები მიმდინარეობს ჩვენ ქვეყანაში და ხალხი გითხოვს, როგორც პრეზიდენტს, უკვე მნიშვნელობა იქ ვინდას ფიქრობს რუსეთში რა გადაწყდა, ელაბარა ინდიკა, ის ჩამოვიდა ხალხთან, ხალხი ითხოვდა მას, აი ეს იყო ჩამოსვლის მიზეზი. ძალიან საინტერესო არის მისი შესვლა აფხაზეთში. 6 ნოემბერს მათ გადაკვეთეს აფხაზეთის სამთავრობა, რამდენჯერმე გადაკვეთეს და გაკვეთეს ისევ, მაგრამ გარკვეული ხნით გაჩერდნენ იქ, სანამ გამოვიდოდა უკვე მთიან სამეგრელოში და შპალერის ტყეში გასცემდნენ კარავს. მათ ისინი იყვნენ აფხაზეთში, კერძოდ ოჩამჩირის რაიონში, სოფელ ილორში, ტურბების ოჯახში, სადაც მოვიდა მერაბ ქიშმარიასთან გადაიყვანეს სასაუბროდ, სადაც გუდაუთიდან ჩამოვიდნენ აფხაზური სეპარატისტული რეჟიმის მაღალჩინოსნები და
ესაუბრენ მას იმაზე, რომ თქვენ დაღიაროთ აფხაზეთის დამოუკიდებლობა, ჩვენ ვცნობთ თქვენ ლეგიტიმურ ხელისუფლად და დაგეხმარებით ამომიჩენთ სამხედრო დახმარებას, რათა ხელში ჩაიგდოთ ისე ძალაუფლება, რომელიც თქვენ უკანონოდ საგარეოს. ეს იყო აფხაზური, ასე ვთქვათ, შემოთავაზება, აფხაზურ რუსული შემოთავაზება. Ну, машин приятно паспорт, что мне შეუძლებელია. Ну, ту შეუძლებელია თქვენ დაატოვოთ აფხაზეთის ტერიტორია და იცით თქვენ საიმედი ხართ? Тя, ძალიან კარგად იცით. Ану, თქვენ მიდიხართ ციფრში. Амис რაიმე დოკუმენტია. Ну, ისი ესე თქვა так шанс, раконда миси фасиати, როდესაც მან ისეთი ნაბიჯის გადადგმას, რომელიც მის პრინციპებს დაუპირისპირდებოდა, ამჯობინა ასეთი აი თქვენ თუ არ მოგანწერდა ან დარჩან არქივი შუასად ეს ერთი აღიარებული არქივი არსებობს და იქნებ ხელში ხო რუსეთის ფერმებში ხო და იმას ვერაფერს ვერ მიიღებს და მეორე არქივი გადატანილია რუსეთ მოსკოვში რუსეთის ფერმებში შეიძლება ეს ყოფილიყო თუნდაც რაღაც ისეთი ტექსტუალური ანალიზით რომ რაღაცასთან მისულიყავ და საინტერესო იქნებოდა იქ გამოთქვამის საშუალება იყოს რამენად სახელმწიფო ზონაზე და მეორე კითხვაა კიდე. აი ხალხი თუნდაც აფსანზე, თუნდაც ბესო გუგუშვილი, მათი დაკითხვის გარეშე ალბათ ძალიან სურათი. და როდისთვის შეიძლება ეს უარი განაცხადა? არა, ოფიციალურად არა, ეს მექანიზმი მან ვერა დაანახადა სახელმწიფო. არა და ის კატეგორიულად წინამდებია ფოლბარი გამოძიების. ის ამბობს რომ მე ვთქვი, რომ ეს იყო თვითმელობა და მორჩეს უნდა იყოს ყველა თქვენ დანიშნვის მთელი მსოფლიოსთვის. მან აკრძალა აზროვნება, აზრწალა კითხვის დასმა. გახავდა მოდი, აი ეს არის. ის არ არსებობს არანაირი იურიდიული ინსტიტუტი. მოგოთ სასამართლო. ხო, აი ეს არის. ხო, ეს არის. ჩვენ შევხვდით, ეს ჩვენ ისევე რეზოლუციებს აღებადოთ. მე ძალიან საჭიროა, რომ ჩემს ეს დასავლეთის პოლიტიკის გარკვეული ცვლილებებისა, სადაც ვიარ გამსახურია, მე მიმაჩნია ის მომავლის პოლიტიკოსი, იმიტომ რომ მიმაჩნია ის ღირებულებები, რომელსაც ის პოლიტიკაში ნერგავდა, დღეს გაცილებით კიდევ უფრო აქტუალურია, აი საშის მსოფლიოში, რომელშიც ჩვენ ვცხოვრობთ, აი ძალადობისა და ამ სიცრუისა და აი ხო არ არის ეს გარკვეული ნიშანიც რაღაც გარკვეული პოლიტიკის გადაწყვეტილისა იგივეს ისტორიის გადაწყვეტა მოხდება და მას თვითონ აკუნდა თქვამი მის ცნობილი სიტყვებია ისტორია გამამართლებს მე ისე ძალიან მასაუბრი ბატონო ლუკა ხო არ არის ამ ეს ატმელი არის მოგვიგები ბატონო შეხვდილება რომ ძალო ამ დასწინაზე დევანდებს საღამოზე მოარჯობათ მოესალმებით სამგო საბადონო და ბონობო მოესალმები ამ მეძაც საბადონო ჩაცემო კრემულს ადამიანებისას გამოხადავ ეს მაყოფილებას აფექსერების მანდატით შემოდანო როსტომ ამ ღონისძიების ორგანიზებისათვის მიმაჩნია რომ ესეთი ძირეული და ღირებული ესე ვთქვათ ღონისძიებების და კმედებების შედეგი როგორც არის დავადერი ჩვენი საუბრის თემა და საგანი საგამოძიებო კომისიის დასმის დოკუმენტი უნდა გაიცნოს საზოგადოების ყველა სეგმენტმა გაიცნოს ერმა, გაიცნოს მსოფლიო. რამე თუ ჩვენი სახელმწიფოსათვის და მე ვიტყოდი მორალური და შეგნებული კაცობრიობისათვის თითოეული ადამიანის ლიკვიდაციის პრობლემების გარემოებები და საკითხები პირველ რიგში უნდა იქნას შესწავლილი, გაანალიზებული, მონანიებული დამნაშავეები დაჟე. ამისათვის საჭიროა ინფორმაცია, ამისათვის საჭიროა ცოდნა საკითხთან დაკავშირებით. ერთ-ერთ ჩვენს გამოსვლაში ეს დოკუმენტი ასე შევამოწმე. ქართული ცხოვრება ყველას მოგვეხსენება, თუ რა წიგნია, თუ როგორი ცხოვრობის ისტორიული დოკუმენტია და რა მნიშვნელობის ჩვენი ქვეყნის საერთოდ ცოდნა ისტორიისათვის. განსაკუთრებით
კავკასიის ისტორიისათვის საქართველოს ფარისთავად, მახლობელი აღმოსავლეთის ისტორიისათვის და მთლიანად. და ამ წიგნის ქართული ცხოვრების ერთი ეპითეტი, ერთი ზედწოდება არსებობდა ადრე, არსებობს ახლაც. წიგნი მართალი და პატიოსანი. წიგნი მართალი და პატიოსანი, როგორც ისტორიული განვითარების, ისტორიის ლოგიკური განვითარების აღნიშნული, აღნიშნული და დამაფიქსირებელი. ქართლის ცხოვრება თავდება ჟანთა აღმწერების თხზულებით გვიანი შუა საუკუნეებით. 21 საუკუნის საქართველოში კიდევ ერთი ასეთი, მე ვიტყოდი, წიგნი, მართალი და პატიოსანი წიგნი დაიდო აი ამ დასკვნის სახით. და როგორც ქართლის ცხოვრება აღნუსხავს და ფიქსირებს ისტორიის განვითარების ლოგიკურ პროცესს, ძველი ისტორიისა, ასევე ეს მართალი და პატიოსანი დოკუმენტი ძველ გამსახურდიას გადაცვალების განმივლობათა შესახებ აღნიშნავს და ფიქსირებს უახლესი ისტორიის აუბედით ლოგიკურ და ობიექტურად არალოგიკურ განვითარებას. ერთ რამეში თქვი, ძველ გამსახურდიას ცხედარი მისი ლიკვიდაციის შემდეგ კარგახმის მანძილზე იყო საქართველოს ტერიტორიაზე, რომელსაც აკონტროლებდა ედვარდ ჩაანაძე და პუჩისტური, სათქო პუჩის შედეგად მოსული ეგრეთებული ხელისუფლება. ზვიად გამსახურდიას თავი რომ მოეკლა, დავსვათ ასე საკითხი, მე ასე ვთქვი სასწრაფოდ. ზვიად გამსახურდიას რომ თავი მოეკლა, ედვარდ ჩაანაძე შეძრავდა მსოფლიოს, აუცილებლად ჩამოიყვანდა ძალიან მაღალ ავტორიტეტურ ექსპერტებს, ჩაუტარდა ცხედარს ექსპერტიზას და დღესადაო არც მასთან იქნებოდა რამე და არც სხვასთან ვინმესთან და ასეთ ფაქტთან დაკავშირებით. ეს არ გაკეთდა იმიტომ რომ ნამდვილად არ მოუკლავს თავი ამ კაცს. თვითონ ბესარიო გუგუშვილი, რომელიც ამდენად და ამ დოზით, ამდენი ხნის მანძილზე ყოველგვარი ასე ვთქვათ დარჩილება, ენერგია იქმნოს ადამიანმა და გამოიყენოს თავგამოდებით, ამტკიცებს იმას, რომ ეს იყო თვითმკვლელობა. თუმცა 2007 წლის 12 აპრილის გაზეთში 7 დღე ქვეყნდება გუშვილის ინტერვიუ, სადაც იგი ამბობს, რომ არ ამგონია, დაიმე, ციტირება, რა არ ამგონია, დაიმე ხელშემშელი გარემოება არსებობდეს იმისათვის, რომ მართლმადიდებლურმა ეკლესიამ ძველ გამსახურდიას ვერ გამოაცხადოს. ციტირების დასასრულს. თვითონ ბესოტეს ამას, ბესო ამბობს ამას. დავიჯერო, ბესარიო გუგუშვილმა არ იცის ის, რომ კაცი, რომელიც თავს იკლავს, მართლმადიდებლური ეკლესია არათუ წმინდა, რომელიც წმინდა გამოცხადება ზალაპარაკი, ესაც გერობს. აბატრიეთ? ეს გამოთქმა არც თქვენ მეკადრებად, პატრიცემულო საზოგადოება, არც მე, მაგრამ ბესარიო გუგუშვილმა თავი დაიწვა ფილატელი ასთვის ფაგებით და მნიშვნელობით. პატრონოსთან კიდევ დიდი მადლობა ამ ღონისძიებისათვის, დიდი მადლობა თქვენ პატრიცემულო საზოგადოებამ, დიდი მადლობა პატრონო კონსტანტინე ჯერ გაზრებული სამუშაოებისათვის, შემდეგ ამ ღონისძიებაში მონაწილეობის მიღებისათვის, მადლობა ქალაქებისათვის. კალს გამარჯვებული ბატონ კონსტანტინეს გადავხატე. ძალიან დიდი მადლობა, მართლა ძალიან დიდი საქმისთვის, რაც არის ეს დოკუმენტი. როგორც ვიცით, კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო, თავამხრივი მნიშვნელობა რომ აქვს. ძალიან ბევრჯერ მიუღდება ჩვენი საზოგადოება და უამრავი დარგის ადამიანი აი ამ მასალაში. ის გასწრები რაც მართლა ეს წარმოვიდგინა, კიდევ დიდი მადლობა თვითონ გამომწვევს, დიდი მადლობა ყველა თქვენგან ძევანდელი მისათვის. მადლობა თქვენ დღეს ამ დავასრულდა. შემდეგი გამოცხადება სამკე 14 ივნის იქნება შეკრება ჩვენი ამ სეზონში გოლის შეკრება და ჟურნალში იქნება გამოცხადებული გამოცხადება.